აეროპორტი. შემდეგი მომბანდი თუ შეიძლება? მომბანდი, მომბანდი. გამარჯობა. მოგესალმებით, ბენდიერ ფრენას გისურვებთ. გამარჯობა. გისურვებთ ბენდიერ ფრენას. მადლობა, გაიხარი, გაიხარი, მადლობა. პაგური უნდა მომცხოთ? არა, პაგური თუ არა, პაგური თუ. მესაგოს პაგურს როგორ ამომარტო, როგორ იგადრებათ, არა. აა დაიხარე გავიგონე, გაიხარე მითხარი. არა, გაიხარე გითხარი, დია, გაიხარე გითხარი, დია. მაგიტო ალბათ. კი ბატონო, მოკლედ აა პასპორტი მომაწოდეთ თუ შეიძლება, საზღვარგარეთის თქვენი. ეხლავე, ეხლავე, აი ინებეთ. ო, მადლობა. ო, რახნის ფოტოა. ო. გიხდებათ, გიხდებათ შუბი და ცხენი, გიხდებათ ძალიან. არა, არა, შუბი და ცხენი, ეგ გერბიეს, ეგ წმინდა გიორგი არის, ეგ არა. აა, უშიგნი, ახლა მოწმოკა. ეცოთით? დია, აი. ო. გამარჯობა ბატონო როსტომ. როგორ ძალიან? გამარჯობა, კაი, ცოტა თქვენ როგორ ხართ? ძალიან კარგი. ძალიან კარგი. მალე გამიშვი. რომელ ქვეყანაში მიფრინავ? საფრანგეთში, საფრანგეთში მივიდი, დიახ. აბა კამერა შეხედეთ. კამერა? დიახ, დიახ, კამერა შეხედეთ. არა, ვერ ხედავ, ცოტა წამოიწიეთ რა თუ შეიძლება. მოძიო, აი. დიახ. არა, ტანი მიაბრუნეთ, აბა და თავი დატოვეთ. ტანი. ო, კარგია, თავი დატოვეთ. თავი დატოვეთ. არ გაიღიმოთ, არ გაიღიმოთ რა. არ გაიღიმოთ? არ ვიღიმები, არა. აბა ხა გაიღიმეთ. კარგად გაიღიმეთ. აი ხა ლეკვი ხარ. ლეკვი ხარ, პატარა საყვარელი ლეკვი ხარ რა. ლეკვი ხარ რა, მიდი. რა ლეკვი ვარ, კაცო? დაყეფე. რა დაუყ დაყეფე რა. რა დაუყეფო, კაცო? დაყეფე შეძუკნა. დაყეფე. რა ზუკნა, ბიჭო, ხა გამოგიყვან მაქინა, შენ ნერვი, შენ, შენ. მაპატეთ, მაპატეთ ფოტო. რა ზუკნა ეხა? ფოტოებში ცოტა გავედი. მალე გამიშვი, მეჩქარი. კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო. შენ ერთ თამაშობს ეძო, რატო აყავს? პანდემიასთან დაკავშირებით რამოდენიმე შეკითხვა უნდა დაგისვათ, აუცილებლად. ხნოსვა გაქვთ? ხნოსვა კი მაქვს. ხნოსვა გაქვთ. გემოს შეგრძნება? გემოს შეგრძნება მაქვს, კი. ნუ ძალიან კარგი. ხეო. რა თქვი ბიჭო? გასმენას კარგი გაქვთ. სმენა კარგია. გამიში თორე გაგიტეხავ თავ შემართა მელოტოკა ვერცხო შენა ბიჭო გიტყარი ხო ეს ნახე ეს ლოპიტა ესა ე სად დაიბადეთ სად გაიზარდეთ თბილისში დაიბადე და გავიზარდე არა ეს კითხვა არ იყო მეც გაგლანძღეთ საპასუხოთ კორონა გადატანილი გაქვთ კორონა გადატანილი მაქვს კი ბატონო ბუშტებს ვერავდით ბუშტებს ვერავდი კი შეგიძლიათ გაბეროთ აუცილებელია ეგა მომეცით აუცილებლად აინებათ აბა გაბეროთ აბა მათხოვეთ отходит. Ис. Э тут? А, дельта штами გადაგიტანიათ. Дельта штами. გამიშვი რა, კაცი არა, ხარ გამიშვი რა. კი ბატონო, აი. ყველა გავიდა, მე მელოდება თელთი თვრინავი, გამატარე რა. აცრების საბუთები დარჩა და კი ბატონო, კი ბატონო. ყველაფერი მაქვს. კარგი, დავიწყოთ მაშინ, წვანე პასპორტი. წვანე პასპორტი აგერ ბატონო, ინებეთ წვანე პასპორტი? კი ბატონო, თვითონ აცრები. პასპორტი კი ბატონო, აი შეხედეთ. აქაც მაქვს აპლიკაცია მაგანოტოთ. დიახ, დიახ, დიახ. თვითონ აცრები? აცრები კი ბატონო, აგერ. ფაიზერი, ეს პირველი აცრა ინებეთ. ფაიზერი. ფაიზერი. ეს მეორე ფაიზერი. მეორე ფაიზერი. მეორე ფაიზერი, აგერ ბუსტერიც მაქვს. ო, ბუსტერი. ბუსტერი. ახალი შტამის აცრა? ახალი შტამის აცრა, ვიცოდი, მკითხავდით, აგერა მაქვს. ახალი შტამის ინებეთ. კი ბატონო, ხორის გრიპი? ხორის გრიპი კი ბატონო მაქვს. აგერ ბატონო ხორის გრიპიც. აგერ ხორის გრიპი. კარგი, ხათმის გრიპი? აი. ხათმის გრიპი. ავსტრალიური ორნის კარტა ხართვის გრიპი? მაქვს. კი ბატონო, ზურგიდან შემობერილი უესარი არაფრის მომცემი გრიპისაც რა? ო, ეგ არ მაქვს, ეგ არ, ეგ არ ვიცოდი, ეგ არ ვიცი. ზურგიდან შემობერილი უესარი არაფრის მომცემი გრიპისაც რა არაგა? არა მაქვს, არ გამპირლად მის, თქვენ გამპირლად მის, მართლა არ მაქვს. ბიჭო, ხავსი მომეცი რომ ჩაბეჭიდო. ხო გინდა რომ გაგიშვი? ხავსი მომ ეხა ისეთ რაღაცას რომ მოგცემდა ჩაეჭიდე რომ ცხოვრებაში არ დაგავიწყდება, გაიგე? გაიგე? აი მაგუკმეხი გამონათქვა, მიდიცით რა ქენით? მოახერხეთ და ჩემი წენინება შეძა. გამიშვი ხა. გამიშვი ხა, მეჩქარება, ცოლშვილი მეროდება და გამიშვი ხა, ვერ გავიგე. კაი, გავიკეთებ მაგას ზურგიდან შემობერილი რაღაცას. აკეთებენ აქ იმას დაქვია? აეროპორტში აკეთებენ მაგ ვაქცინას? ხო. ეხლა ეხლა მეკავიკეთებ, გამიკეთებენ ეხლა რო ეხლა რო გავიკეთო? ხო. ანუ ესე იგი არანაირი პრობლემა არ იქნება რომ ჩავალდო საფრანგეთში და ყველაფერი კარგად იქნება, ხო? ხო. ეს ხოს მეტი არაფერი გემეტება ჩემთვის? მემეტება. მემეტება, მაგრამ კარგი არაფერი. ცუდი რითი დამისახურე? უშანგის ქელჯი ბესმანას სვალე თებრონე. თქაშ.
ხარ გამოგათრო მაგრამ დამშვიდით დამშვიდით ხრიდა დაგაგდებ დამშვიდით გადაგირო დამშვიდით ადრე მსახიობობა მინდოდა დამშვიდით ეხლავე გამიშვი ეხლავე გაგმინდა უკვე გამიშვი კაცო ეხლავე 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 ბოლო შეკითხვა დამრჩა და ეგ არის სქესი მაინტერესებს გენდერი ჩემი დიახ თქვენი აბა ჩემი მამრობითი მამრობითი მოიცა რა რეჯი გებარება ვერ გავიგე სათესლე ჯირკვლების ტომოგრაფიული ფოტო დამჭირდება. სათესლე ჯირკვლების ტომოგრაფიული ფოტო არ არსებობს. არ სად არ ითხოვენ, არც ერთ ქვეყანაში და შენ რატომ თხოვ, ვერ გავიგე. უნდა დავრწმუნდე ბატონო. რაში უნდა დარწმუნდე, ბიჭო, კაცი ვარ მეთი, გეუნებიდო. არა, გაქვს. არა მაქვს. ნუდები ჩამიგდეთ. განუდები ჩამიგდეთ, ბიჭო. ნუდები ჩამიგდეთ, მიხვდები. ანუ ტიტული ფოტო. შენ ბიჭო, ნორმალურად ხარ, გამოგდეთ, დაგიხეჭავ, დაგაგდები ისეთ ნერვებზე ვარ მოშ. შენ აგიდე, რომ ფსიქიატრიულში გინდა მოხვდე, ბიჭო, ისედაც ვერა ვარ, კარგა! რა შეასაქმე? აღარ მივდივარ. რატო? აღარ მივდივარ. ეს ჩანთას თქვენ დაიტოვეთ. კარგად დაგიბიდე. ჩუს. უკაცრავად. სად მიბძანდებით? მამას ქუთაისში გადავყავართ ჩვენც ვიბარგებით თებრონე თებრონე დამიცადე